მოგესალმებით სისკარას სახელით, მე ვარ თინათი იმბოლქვაძე და ამ სურს გავიგოთ უფროსების აზრი. გვირჩეთ, ვიყურეთ და იმეგობრეთ სისკარასთან ერთად. ყველაზე საინტერესო მომენტი თქვენ ცხოვრებაში. ყველაზე საინტერესო მომენტი ჩემ ცხოვრებაში იყო, როცა საქართველოს მიიღო დამოუკიდებლობა. 90 წელს, როცა გამოაცხადა პირველ პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდია. გაიხსენეთ ყველაზე სასაცილო ანეკდოტი. ან კურიოზი. კურიოზი ერთხელ ის იყო, რომ სკოლაში მერვე კლასში ვიყავი და ამ ხანახს მამას ერქვა ლავრენტი და ნიშას ასწორებდა და თურმე კიდე სამხრეთ ამერიკაში ყოფილა მდინარე წმინდა ლავრენტი რქმია. ხო და გოგო მითხრა, ვინც ჩემს გვერდზე იჯდა, მე ვუთხარი, რა ქვია ამ მდინარეს, რომ უკან ნახოთ იურას მეთქე და ლავრენტიო, მამის ლავრენტა ქვია მეთქე და როგორ იურა რა ქვია მამაშენს ლავრენტიო, ხო ლავრენტის შეოხერო ფიზკულტურის მასწავლებელმა უთხრა, გერო დაუწერა სამიანი იმას. რისი ყიდა გინდა საახალწლო? რისი ყიდა მინდა საახალწლოდ? მე მინდა უფრო ყველა გაჭირვებას გქონდეს ინდაური, საცივი და თბილი სახლი. ეს იქნება ჩემი სიხალე, ეს იქნება ჩემი მოწოდება. და ყველა ბავშვი რო გახარებული იყოს საახალწლო ნაძვისხერო გქონდეს. თბილი ნაძვისხერო გქონდეს სახლში. ეს იქნება ჩემი ნატვრა. ყველაზე დიდი ოცნება, რომელიც გინდა აგისრულო თოვლის ბავშვი. ჩემი დიდი ოცნება ის იქნება, რომ ყველა ქართველი ბავშვი და საქართველოს ყველა მცხოვრები ბავშვი ახალწელს ელოდებოდეს თოვლის ბაბას და ნატრობდეს, რომ კაი ახალწელი გაუთენდეს. ხშირად უყურებთ თუ არა პეკატივის გადაცემას? ხანდახანს უყურებ ხოლმე შვილო, ხშირად ნახდათ ვერ უყურებ. უყურეთ ჩვენს გადაცემას საბავშვო სტუდია ცისკარას. კი უყურებ. დიდი მადლობა და ბედნიერ ახალწელს გისურვებთ. მე კიდე ყველა პატარებს, საქართველოში ყველა პატარებს გისურვებთ ახალწელს, მრავალ ახალწელს დასწრებოდეთ, შვილებო და კარგი ადამიანები ყოფილიყავით, კეთილი ადამიანები ყოფილიყავით. და ღმერთი გფარავდეს და ღმერთი გწამდეს ყოველთვის. ეს მინდა ყველას. კარგად იყავით შვილო. თუმცა ბევრი თავს იკავებს ინტერვიუზე, მაგრამ ჩვენი სტუდია ხალხის გვერდითაა. საზოგადოება შემოგვიერთდეს და ერთად ვაკეთოს ეთილი საქმე და ერევნილი საქმე. პატარები ვართ თქვენ სამსახურში. ნახვამდის.